მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 10 საათზე მე ანუკა კინქვაძევა. ევთოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციას პოლიტიკური ანგარიშწორების მორიგ მაგალითად თვლიან ქართულ ოცნებაში. მმართველი გუნდი ჰააგის დოკუმენტს, რომელიც ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს ასახავს, არაფორმალური ოლიგარქიული გავლენების შედეგს უწოდებს და განმარტავს, რომ დოკუმენტი პირდაპირ ეწინააღმდეგება თავად ევთოს სადამკვირვებლო მისიის დასკვნას 2024 წლის არჩევნებზე. ეს რეზოლუცია არის გაგრძელება იმ კოლექტიური ძალისხმევის, პოლიტიკური შეტევის, რასაც ჩვენ ხედავთ ამ რამდენიმე წლის განმავლობაში, რომელიც იყო პირდაპირ დაკავშირებული იმასთან, რომ ქვეყანამ მაშინ, როდესაც ნორმად იქცა მსოფლიოში ომები, არასტაბილურობა, ქვეყანამ სახელმწიფომ გადაწყვიტა ამ ომების მოჯადოებული წრიდან გამოსვლა. და ეს არის ერთგვარი შურისძიება, პოლიტიკური შურისძიება იმ პოლიტიკური დაჯგუფებების თუ არაფორმალური გავლენების მხრიდან, რომლებმაც ვერ გადაყლაპეს, ასე ვთქვათ, ის რომ ქვეყანამ დაიწყო დამოუკიდებელი თამაში, ბოლო-ბოლოს დაიწყო სახელმწიფოს გადარჩენაზე ზრუნვა. როდესაც 2024 წელს არჩევნები გაიმართა საქართველოში და მათზე დიდი ზეწოლა განხორციელდა, ამისდა მიუხედავად მათ ლეგიტიმურად აღიარეს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები, მაგრამ ახლა ალბათ ვერ შეძლეს ამ ხელა ზეწოლა და ისინიც მოექცენ იმ ევრობიუროკრატების და იმ გარე გავლენების ქვეშ, რაც დავინახეთ ახლა ამ რეზოლუციის რაც ძალიან უსაფუძვლოა. საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს წინააღმდეგ მიმართული პოლიტიკური ანგარიშწორების კიდევ ერთ მაგალითად მმართველ გუნდში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის გუშინდელ განცხადებას მიიჩნევენ. უმრავლესობის შეფასებით კაია კალასის მცდელობა ერთმანეთისგან გამიჯნოს ქართველი ხალხი და მათ მიერვე არჩეული ხელისუფლება სწორედ მოსახლეობის ნებისა და ქვეყნის სუვერენიტეტის უპატივცემულობაა. ბრუსელში საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის წინ კაია კალასმა განაცხადა, რომ ისინი ემხრობიან ქართულ ხალხს, თუმცა მათ არ სურთ საქართველოს მთავრობას დაუჭირონ მხარი. ეს ნიშნავს უპატივცემულობას ქართული ხალხისა, ვინაიდან რას ეუბნებიან ქართულ ხალხს, რომ თქვენ არ შეგწევთ რეალური ნაბიჯის გადადგმა და რეალურად ისეთი ადამიანების არჩევა, რომელიც თქვენ სამშობლოს გამოადგება. ანუ ჭკუას ასწავლიან, ვინ უნდა ირჩიონ და ვინ არა. ამას პირველად არ აკეთებენ. ასე რომ ეს უპატივცემულო დამოკიდებულება, რაც არ უნდა შეექმნებონ ქართული ხალხის მიმართ, მერე რომ სიტყვიერად ამბობენ, რომ ჩვენ პატივცემთ ქართულ ხალხს, არის სრულიად აბსურდული. კალასის ეს განცხადება მორიგ ჯერზე ადასტურებს იმას, თუ რა ბუნების არის და რა მიზანი აქვს ზოგადად ევრობიუროკრატიას საქართველოსთან მიმართებაში და ზოგადად მცირე ქვეყნებთან მიმართებაში, სადაც არ არის ამ შემთხვევაში deep state-ის წარმომადგენლობა ხელისუფლებაში. არ გინდა შენ იმ ხელისუფლებასთან ურთიერთობა, რომელსაც ქართული ხალხის უმრავლესობა ირჩევს და გინდა ქართულ ხალხთან ურთიერთობა, სად არის აქ ლოგიკა? ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების საბჭოზე ისრაელის წინააღმდეგ სანქციების დაწესების საკითხი ჩავარდა. ინფორმაციას ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრის სოციალურ ქსელში ავრცელებს. გიდეონ საარის განცხადებით, კაია კალასის ინიციატივამ წევრ ქვეყნებს შორის საჭირო უმრავლესობა და კონსენსუსი ვერ მოიპოვა. ისრაელის საგარეო უწყების ხელმძღვანელის თქმით, ამ შედეგის მიუხედავად ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საკითხის განხილვის გადატანას მუდმივ წარმომადგენელთა კომიტეტში გეგმავს. შესაძლოა აზერბაიჯანმა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა დატოვოს. შესაბამისი განცხადება აზერბაიჯანის პრეზიდენტმა შუშის მეოთხე გლობალური მედია ფორუმის გახსნაზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. ილჰამ ალიევმა თქვა, რომ ბაქო ევროპის საბჭოში უკვე 2 წელია დისკრიმინაციას განიცდის. მისივე განმარტებით, გარდამტეხი წერტილი 2024 წელს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ მიღებული გადაწყვეტილებაა, რომლითაც აზერბაიჯანის დელეგაციას სხდომებზე ხმის უფლება ჩამოერთვა. რაც შეეხება ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას 2024 წლის იანვარში მათ ეჭვქვეშ დააყენეს აზერბაიჯანის დელეგაციის უფლებამოსილება და ჩამოგვართვეს ხმის უფლება. ეს არანაირად არ უკავშირდებოდა ადამიანის უფლებების საკითხს. სინამდვილეში ეს იყო ჩვენი დასჯა იმისთვის, რაც საკუთარი სუვერენიტეტის აღსადგენად გავაკეთეთ. ამის შემდეგ აზერბაიჯანის დელეგაციამ გონივრული გადაწყვეტილება მიიღო და ასამბლეის მუშაობაში მონაწილეობა შეაჩერა. თუ ხმის უფლება არ გაქვს, მაშინ იქ ყოფნას რა აზრი აქვს? უკვე 2 წელზე მეტია დისკრიმინაციულ მოპყრობას ვაწყდებით. ღიად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენს მთავრობაში სერიოზულად განიხილება არა მხოლოდ პასეში წევრობის გაყინვა, არამედ ევროპის საბჭოდან სრულად გასვლაც. ვფიქრობ, აზერბაიჯანის მიმართ აშკარა მიკერძოება არსებობს.
ბოლო 5 წლის განმავლობაში მათ ჩვენს წინააღმდეგ 13 რეზოლუცია მიიღეს, თუმცა არც ერთ მათგანს ჩვენთვის პრაქტიკული მნიშვნელობა არ ჰქონია და არც რომელიმე მათგანს მოუხდენია გავლენა ჩვენს პოლიტიკაზე. ევროკომისიის წინა შემადგენლობასთან თანამშრომლობა იოლი არ ყოფილა, განსაკუთრებით ევროპული დიპლომატიის ყოფილი ხელმძღვანელის, ჟოზეფ ბორელის დესტრუქციული როლის გამო. მან ფაქტობრივად თითქმის მთლიანად დაანგრია ურთიერთობები ევროკომისიასა და აზერბაიჯანს შორის. ახლა უკვე გასაგებია, რატომაც მოხდა ეს. როგორც გაირკვა, იგი მჭიდროდ თანამშრომლობდა კორუმპირებულ პირებთან. ახლო აღმოსავლეთში ვითარება უმძიმეს ფაზაში შედის. ვაშინგტონმა ირანის პორტების სრული საზღვაო ბლოკადა განაახლა და ბოლო 72 საათის განმავლობაში ირანულ სამხედრო ინფრასტრუქტურაზე 300-ზე მეტი საჰაერო იერიში მიიტანა. განადგურებულია ირანის სანაპირო თავდაცვის სისტემები, ბალისტიკური რაკეტებისა და უპილოტო საფრენი აპარატების გამშვები პოზიციები, საწყობები. საპასუხოდ ირანმა დარტყმები მიიტანა შეერთებული შტატების მეხუთე ფლოტზე. გარდა ამისა, აფეთქებების ხმა ერთდროულად ისმის ბაჰრეინში, იორდანიაში, ერაყში, ქუვეითსა და საუდის არაბეთში. ამ ფონზე მსოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასი მკვეთრად იზრდება. თეთრი სახლის ლიდერმა დონალდ ტრამპმა კონგრესს ოფიციალურად აცნობა, რომ საომარი მოქმედებები ირანის წინააღმდეგ განახლებულია. საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს ამერიკის სუვერენიტეტის პირდაპირ საფრთხედ მიიჩნევს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი. თავის უახლეს მიმართვაში მარკო რუბიომ ჰააგის სასამართლოს არაარჩეული გლობალისტი ბიუროკრატების ტრიბუნალი უწოდა და აღნიშნა, რომ ის ამერიკელი სამხედროების, მესაზღვრეებისა და სამართალდამცველების დევნას ცდილობს. სახელმწიფო მდივნის თქმით, ვაშინგტონი გარე ძალების მხრიდან ამერიკელთა გასამართლების მცდელობას არ შეეგუება. შეერთებულ შტატებსა და ჰააგის სასამართლოს შორის ურთიერთობა ბოლო პერიოდში ისრაელის ლიდერების წინააღმდეგ გაცემული ორდერების გამო განსაკუთრებით დაიძაბა. და კვლავ საქართველოს და სტიქიის მესამე დღე თელავში მორგი ღვარცობის საფრთხის გამო გარემოს ეროვნული სააგენტო მდინარეების კალაპოტებს ამდრომდე აკონტროლებს. სტიქიის ზონაში მძიმე ტექნიკასთან ერთად გაწმენდის სამუშაოებში აქტიურად არიან ჩართული ქართული ოცნების, ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები, ასევე კახეთის მუნიციპალიტეტების თანამშრომლები. მდინარე თელავის ხევი კალაპოტს დაუბრუნდა, თუმცა დატბორილი რჩება ქუჩები, სახლები და ვენახები. დაწყებულია ზარალის დათვლაც. ქალაქში ეტაპობრივად აღდგა კომუნალური მომსახურება, ამჟამად ელექტროენერგია შეზღუდვით მხოლოდ კავკასიონის ქუჩას მიეწოდება. ახალგაზრდები, მათ შორის სხვა რეგიონებიდან არიან ჩამოსულები თელავში ჩვენს დასახმარებლად. აქტიურად ვართ ჩართულები გაწმენდის სამუშაოებში, მობილიზებულია მძიმე ტექნიკაც და ვფიქრობთ, რომ გაერთიანებული შრომით და ძალისხმევით მალე დავწერთ ამ გამოწვევას, რაც თელავს დაუდგა. მიმდინარეობს სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოები, ჯერ კიდევ ადგილზე რჩება მძიმე ტექნიკა და აგრძელებს მუშაობას. ასევე საქმეში ჩართულები არიან ცოცხალი ძალა და მოხალისეობრივი ჯგუფები, მეზობელი მუნიციპალიტეტებიდან, ასევე ახალგაზრდების მოხალისეობრივი ჯგუფები, რომლებიც მოსახლეობას ეხმარებიან მრავალსაცხოვრიანი კორპუსების, ეზოებისა და სადარბაზოების გაწმენდაში. რისთვისაც მინდა თითოეულ მათგანს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. ელექტროენერგიის მიწოდება აღდგენილია მოსახლეობისთვის კავკასიონის ქუჩაზე. ელექტროენერგიის შეზღუდვა იწყება, როდესაც მძიმე ტექნიკა იწყებს მუშაობას უსაფრთხოებიდან გამომდინარე. რაც შეეხება გაზმომარაგებას, მხოლოდ და მხოლოდ 10 აბონენტს არ მიეწოდება ბუნებრივი აირი, 5 აბონენტი აქედან არის მოსახლე და დღის განმავლობაში აღუდგება აირის მიწოდება, ხოლო დანარჩენი 5 არის კომერციული ობიექტი და იმ კომერციულ ობიექტში უსაფრთხოებიდან გამომდინარე ისედაც ეზღუდება მეპატრონეს წვდომა და აქედან გამომდინარე ამას არ აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა. წყალმომარაგების კუთხით კი და აქტიურად მუშაობს კომპანია იმისათვის, რომ რამოდენიმე გარკვეული დაზიანებული მონაკვეთი ეფექტურად აღადგინოს. როგორ ავიცილოთ, თავიდან წყალდიდობებისგან მიყენებული ზიანი ამ საკითხს ემსჯელობდნენ შავი ზღვისა და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნების შეხვედრაზე, რომელშიც საქართველოს გარემოს დაცვის მინისტრის პირველი მოადგილე მონაწილეობდა. მთავარი თემა ადრეული გაფრთხილების სისტემების დახვეწა იყო. ეს ტექნოლოგია სახელმწიფო უწყებებს საშუალებას აძლევს წინასწარ განსაზღვრონ ძლიერი წვიმებით გამოწვეული საფრთხეები, რაც მოსახლეობისა და ინფრასტრუქტურის დროული დაცვის გარანტია. ბოლო პერიოდში ჩვენ ყველა ვხედავთ გახშირებულ ბუნებრივ და სტიქიურ მოვლენებს და რა თქმა უნდა ამ პროცესებში ძალიან მნიშვნელოვანია ერთის მხრივ ეროვნული სისტემების გაძლიერება და რა თქმა უნდა
მნიშვნელოვანი პროგრესი აქვს გარემოს ეროვნულ სააგენტოს ბოლო წლებში ამ მიმართულებით, მაგრამ ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია საერთაშორისო თანამშრომლობის გაძლიერება და განსაკუთრებით თანამშრომლობა ისეთ ორგანიზაციასთან, როგორც არის მსოფლიო მეტეოროლოგიური ორგანიზაცია. დღეს უეცარი წყალდიდობები მსოფლიოს მასშტაბით სულ უფრო მზარდ გამოწვევას წარმოადგენს. სწორედ ამიტომ უეცარი წყალდიდობებისთვის მზადყოფნა, ინფორმაციის გაზიარება, პროგნოზირების შესაძლებლობების გაძლიერება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ადრეული გაფრთხილებების დროულად მიწოდება მოსახლეობისთვის უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია. ამიტომაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ დღეს სწორედ საქართველოში ვიმყოფებით, რომელიც ამ რეგიონის მნიშვნელოვანი ჰაბია. ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობთ საქართველოს ეროვნულ მეტეოროლოგიურ და ჰიდროლოგიურ სამსახურებთან, რათა გავაერთიანოთ პროფესიული საზოგადოება და ამ მნიშვნელოვან საკითხებზე მსჯელობა შევძლოთ. სამცხე-ჯავახეთში 22 მილიონ ლარამდე ღირებულების სარწყავი სისტემების რეაბილიტაცია იწყება. ახალციხეში გამართულ შეხვედრაზე საქართველოს მელიორაციის ხელმძღვანელმა ადგილობრივ ხელისუფლებასა და ფერმერებს დაგეგმილი სამუშაოები გააცნო. რეაბილიტაციის შედეგად სარწყავი წყლის მიწოდება 4500 ჰექტარ სასოფლო-სამეურნეო მიწაზე გაუმჯობესდება. გარდა ამისა, წელს მომზადდება ხანჩალის წყალსაცავის რეაბილიტაციის პროექტიც. პარალელურად რეგიონში მილიონ ლარზე მეტი ღირებულების საექსპლუატაციო სამუშაოები უკვე მიმდინარეობს. შეხვდით ადგილობრივ მოსახლეობას და ადგილობრივ ხელმძღვანელობას, გავეცანით არსებულ პრობლემებს, მოვისმინეთ მათ ის საკითხები, რომელიც ამჟამად მწვავედ დგას და დავსახეთ სწრაფად გადაჭრის გზები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობას და ადგილობრივ ხელისუფლებას გავაცანით ის პროექტები და ის საკითხები, ის დიდი მშენებლობები, რომელიც განხორციელდება და დაიწყება მიმდინარე წელს და ამით გაუმჯობესდება საირიგაციო წყლის მიწოდების საკითხი მთლიანად სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. განვიხილეთ დასრულებული და მიმდინარე პროექტები და ასევე დაიგეგმა სამომავლოდ ირიგაცია მელიორაციის გაუმჯობესების მიზნით სამომავლო გეგმები. შეხვედრამ ჩაიარა კითხვა-პასუხის რეჟიმში და რას მოიქნა შეკითხვები და შესაბამისად დამაკმაყოფილი პასუხები იქნა გაცემული მელიორაციის წარმომადგენლების მხრიდან. კურიერი 10 საათზე ამით დასრულებულია. დღის ახალი ამბების ნახვა ვრცლად ჩვენს ვებგვერდზე შეგიძლიათ. რუსთაველის ეთერს კი ბიზნეს სიახლეებით სოფო ხანაშვილი განაგრძობს.